თავისუფალი სექტორის მესამე სტუმარი ლელოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი 21 ოლქში ანა ბიბილაშვილი გახდათ. პროფესიით ურბანისტი პოლიტიკურ საქმიანობაში პირველად ერთვება. შეიძლება ჩემ შეხვედრებში მეუბნებიან ხოლმე რომ აი ჩვენმა შვილებმა დაამთავრეს უნივერსიტეტი და არიციან სად უნდა დასაქმდნენ, არიციან რა გააკეთონ, იმიტომ რომ პატრონი არავინ არ არის და აი საჯარო სამსახურში ვერ იწყებენ მუშაობას, საერთოდ არ არის დანარჩენა კერძო სექტორში ფაქტობრივად სამუშაო ადგილები განსაკუთრებით ჩვენი ოლქის მასშტაბით, ჩვენ ამას ვხედავთ, რომ არც ესტაფონში, ტყიბულში, თერჯოლაში და ბაღდადში საერთოდ გამქრალია ესეთი პერსპექტივა, რა უნდა გააკეთოს ახალგაზრდამ. Da. Am მიდგომით ხო, nepotizmi არის ანადგურებს აბსოლუტურად მომავლის პერსპექტივას, ანადგურებს იმასაც, რომ ახალგაზრდამ იფიქროს, ისწავლოს მეტი თვითგანვითარების შესაძლებლობა მისცეს თავის თავს და დარწმუნებული იყოს, რომ მის ცოდნაზე იქნება დამოკიდებული მისი მომავალი. ანა ბიბილაშვილმა წარადგინა ლელოს მოსახლეობის დასაქმების გეგმა და სხვა საყურადღებო საკითხებთან ერთად ისაუბრა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ადგილობრივი რესურსების სრულად გამოყენება. Nebismier დასახლებას უნდა ვუპოვოთ მისი განვითარების შესაძლებლობა, რა რესურსი აქვს, რამხელა ბუნებრივი თუ ეკონომიკური რესურსი აქვს და დავეყრდნოთ ამას და იმის მიხედვით განმავითაროთ. ზესტაფონსაც აქვს ეს რესურსი, ტყიბულსაც აქვს, ბაღდადსაც და თერჯოლასაც. Ის რაც ადრე ქონდათ, ის რა ბუნებრივი რესურსი დღეს არსებობს, სოფლის მეურნეობის განვითარებით, ბაღდადს აქვს სერიოზული ბალნეოლოგიური ან ბიო სოფლის მეურნეობის განვითარების შესაძლებლობა და სამედიცინო ტურიზმი შეიძლება ძალიან მარტივად განვითარდეს ბაღდადის ტერიტორიაზე, შეიძლება ტყიბულს საოცარი ბუნებრივი რესურსები აქვს თავისი და ამ დროს მხოლოდ ქვანახშირის მიმართულებით ვითარდება და არ არსებობს თქვა არავინ არ აქცევს ყურადღებას რამხელა ისევ ოლიმპიური სპორტული ქალაქად შეიძლება გადაიქცეს ან ექსტრემალური სპორტის იდეალური ლანდშაფტი გააჩნია ამ ქალაქს აქვს უამრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი აქვს არაჩვეულებრივი ბუნებრივი ესეთი ცუცხვათის მღვიმე იქნება ეს თუ მუხრა ჩანჩქერი ძალიან ბევრი რამე იგივე არის ზესტაფონში ეგვე კულტურული მიმართულებით ლები შეიძლება განვითარდეს, ეკონომიკური ცენტრი შეიქმნას ამ ქალაქში. Ჩვენ არ შეიძლება ჩამოვაყრდნოთ ერთ ფუნქციას. Და ზოგიერთ ქალაქს დღეს საქართველოში ის ერთი ფუნქციაც არ აქვს. Ბუნებრივია რომ იცლება.